ქუთაში რეგისტრირებული 152.561 ამომრჩევლიდან 5 საათის მონაცემებით არჩევანი 53.493-მა ადამიანმა დააფიქსირა, რაც საერთო ამომრჩევლის 28.51%-ია. ქუთაისის ნომერ 59 საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის ავთანილ ოსეფაშვილის განმარტებით ეს მაჩვენებელი 8000-ი დაღემატება 2014 წლის ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნებზე ამ პერიოდში მისულ ამომრჩეველთა რაოდენობას და 12000-ით ჩამორჩება 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებზე დაფიქსირებულ აქტივობას. 17 საათზე ქუთაისში საარჩევნო კომისიაზე მივიდა 53.493 ამომრჩეველი. ეს საერთო ამომრჩევლის 28.51%-ია და დაახლოებით 8000-ით ჩამორჩება 2014-ის მაჩვენებელს. უბანზე ნორმალურად მიმდინარეობს, ჯერჯერობით ჩვეულებრივი აქტივობა არის, არ არის არც ზედმეტად გადატვირთული, არც ესე ჩვეულებრივი ნორმალური აქტივობა არის, არ არის არავითარი ექსესი, მიმდინარეობს გამჭვირვალედ. რა ვიცი, სახშვიდობიან გარემოში დარღვევები არ ქონია. Turisi imedit midian amomrchevlebi khmis misatsemat pasukhi ertgvarovani aghmochda uketesi momavlis tumsa arian isetebits visat tsulebebis naglebats chera rokorts amboben uketesi momavlis imedit chveni shvilebis uketesi momavlis imedit da ravitsi sotsialuri garemus gaumjobesevisa da tskhovrebis uketesa tsarmartvis imedit maksami imedit nambrevat uketesi ცხოვრებისთვის, ვინც გაგვიმჯობესებს ცხოვრებას, ვინც კარგად მიგვიღებს, თავრობა იქნება თუ რამე დაგვჭირდება და რამე, რა თქმა უნდა, იმისთვის ამიტომ დავაფიქსირე მე ჩემი არჩევანი. ისი იმედი გვაქვს, მომავლეს, რა თქმა უნდა, ველოდებით, ამდენი ხანია ველოდებით, ჯერჯერობით ვერ არის, მაგრამ ნახოთ რა იქნება. სიმართლეს იმედი მაქვს და რაღაცა უნდა მოხდეს, რომ ხალხმა აწო და ამოიჩინოს. თავარი რა არის, იცი, რომ დაპირებებს, რომ იძლევიან, ის შეასრულონ. მეტი არაფერი არა, არა. იმედი არა მაქვს, რომ შეიძლება რამე. ამაში რატომ იკავებს არჩევნებს? რაღაცა ცოტა რაღაცა პროცენტი არის იმედი, რომ თითქოს გამოსწორების გზაზე, მაგრამ არა მგონია, უარესობისკენ მიდის მთელი საქართველოს მდგომარეობა, ძალიან ცუდი მდგომარეობა. მე ამჟამად 2 დღის ჩამოსული ვარ საზღვარგარეთიდან, ისევ უნდა წავიდე. 21 ოქტომბერს მოსახლეობას თავიდან უწევს არჩევანის გაკეთება და როგორც მუნიციპალიტეტის წარმომადგენლობითი ორგანოს საკრებულოს წევრების, ისე თვითმართველი თემების მერების არჩევა. შეგახსენოთ, რომ ამურჩევლები 64 საკრებულოს 2058 წევრსა და 64 მერს ირჩევენ. ქუთაისში მერის მანდატისთვის 8 კანდიდატი, ხოლო 81 მაჟორიტარი იბრძვის.